pezzi stati loro, no? Ovvio, lo devi, ma vecchio. El Sancho Flos, che è un Marcos, è un Marcos, è un Marcos. Civilizable sam
ქრისტე მის თავისუფლება. ჩვენ არ უნდა დავემანოთ შიშს. ჩვენ ხმამაღლა უნდა უთხრათ არა ოკუპაციას, არა სიდისის შელახვას, არა ღირსების შელახვას, იმიტომ რომ ის ახალგაზრდები, რომლებსაც ჩვენმა ეგრეთ წოდებულმა ხელისუფლებამ გუშინ პირდაპირ გაგებით დათხარა თვალები, ეს არის ჩვენი მომავლის თვალების დათხრა. არა მარტო იმ ბიჭებს დათხარეს თვალები, არა მარტო იმ უბედურ გოგოს დათხარეს თვალები, არამედ თვალები დათხარეს საქართველოს მომავალს. ჩვენ არ დაუშვათ, რომ ჩვენი საქართველო დაემონოს რუსებს. ჩვენ უნდა გამოუცხადოთ სამცხის ბრძოლა ოკუპაციას და უნარო არაფრის მთქმელ საკუთარი ჯიბეების გასკელებაზე ორიენტირებულ დაფალ ხელისუფლებას. რამდენსაც ვაპატიებ, მოგვაჟდებიან თავზე. ხალხო, ჩემოსახვარელო ახალგაზრდებო, მე მწკივა გული, რომ აქ არ ვხედავ უფრო მეც. არ არის აუცილებელი ჩვენ პირადად შეგვეხოთ ტკივილი. ეს ისედაც ჩვენი პირადი ტკივილია, ეს ისედაც ჩვენი დაღვრილი სისხლია, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ყველა ერთი და ნებისმიერი ქართველი მშვიდობიანი მოქალაქე, რომელიც გააპროტესტებს ძალადობას და ხელისუფლება მისის დაღვრის. ეს არის ჩვენი დაღვრილი სისხლი. დედებო, დედებო, ბოლტონეთ თქვენ შვილებს, რომ გამოვიდნენ აქ. ყველა დედას, რომელსაც კივა საკუთარი თვის შვილის თვალის ჩინი, გაიზიაროს იმ ახალგაზრდების დათარგული თვალის ჩინი, რომელიც დაკარგეს ჩვენმა მოქალაქეებმა. დებო, რომლებსაც გაძუხებთ თქვენი ძმების თვალის ჩინი, გამოდით და დაიცავით იმათი თვალის ჩინი, იმიტომ რომ ჩვენ შეურაცხყვეს, ჩვენ მოგაყენეს ზიანი და ჩვენ ამას ვერ ვაპატიებთ. ბათუ ჩვენ ვაპატიებთ, ხვალინდელი დღე იქნება გაცილებით მძიმე და გაცილებით მკაცრი, იმიტომ რომ გვაქვს ინტერესი. ქვეყანაში არის ორი ინტერესი, ეს არის ხელისუფლების ინტერესი და ეს არის ხალხის ინტერესი. ხელისუფლების ინტერესია, რომ დააბეჭდოს, დაახარიბოს საქართველოს მოსახლეობა, რათა დარჩეული მოსახლეობა, დამსჯეული და გაღატაკებული მოსახლეობა ფიქრობენ, რომ გაცილებით უკეთესად სამართავია. ამიტომ ნუ გახდებით მორჩილები, ნუ გახდებით მართულები, ნუ გახდებით მონები. გაუმარჯოს საქართველოს! ალე გაზრდილებულ წელს საქართველოს გაუმარჯოს! მარტივი მიზეზის ერთი და გეთქვი, მაგასაც რუსეთი რო კომანდია 30 წელია ვიცი. 30 წლის განმავლობაში დავაკარგა საბართვა აფხაზეთი, ოსეთი, საბართვა ასევე კოტორი, საბართვა ასევე ახალგორი, 20,000 ქართველი შეიხოცა, 400,000-მდე ტოლვილია, 900,000-ზე მეტი სიღატაკეშია და ამავე დროს თითქმის 2 მილიონი ადამიანი საზღვა გარეთ არის. მედის სიბინძურე რუსეთმა რა უნდა გაგვიკეთოს, რომ საქართველოს მეზობელი უწოდოთ რუსეთს? ძალიან ბევრი გამოდის და მეზობელია. კერი როგორ შეიძლება მეზობელი იყოს? მეზობელს უწოდებ, როცა ადამიანობა გააჩნია, მეზობლობა ესმის და მეზობლობის შეგნება გააჩნია. რუსეთს არ გააჩნია არც მეზობლობის შეგნება და არც მეზობლობა არ ესმის, იმიტომ რომ ის არის ოკუპანტი და ოკუპანტი დარჩება ჩვენ გულებში ყოველთვის ოკუპანტად. ამაში მეორე აზრი არ არსებობს. მადლობა.